Kartonoszynosz! Szakartonoszynosz! Widział! Widział! Szeruję na początku słowo pili sam Petrosa i Kulowy! Wypurdzalą terze gamar dziobisot! Wypurdzalą terze gamar dziobisot! Tukał te chambic! Tukał te chambic! Ემსახურებისაქართველოს. ბავშვები დამოწნებობდი. გარკვეულ მიზეზების გამო და ვფიქრობ კიდე რომ მიხარია რომ მივაღწია ჩემს ოცნებას, ავისრულე რაც მინდოდა და კიდე ბევრს გეგმა. ტანისის საწურე ბაზა ალგეთზე გაიარეს ათკვირიანი საბრძოლო მომზადების პროგრამა და შეისწავლეს სხვადასხვა დისციპლინები, რაც საჭიროა ინდივიდუალური მომზადების დონეზე. თითოეული სამხედრო მოსამსახურის ოჯახს მიულაცავ დღევანდელ დღეს და საქართველოს შეერულ ძალებს. რადგანაც მათ ღირსეულად დაამთავრეს კურსი, მათი უმეტესი ნაწილი გადანაწილებული იქნება სამხრეთის ბაზებში, მათ მოუწევთ მონაწილეობა საქართველოში მომავალ პროგრამაში, რომელიც არის საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამა. ფიქრობ, რომ მათ აქვთ კარგი საფუძველი სამხედრო ცოდნისა მიღებული.